საკავშირდების თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. პარლამენტი, მინისტრთა კაბინეტი, პროკურატურა, პოლიცია, სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ მოსახლეობის უკმაყოფილება იმატებს და ნდობა იკლებს, ასეთია აირაის ბოლო კვლევების შედეგები. ხელისუფლების წარმომადგენლები პატივისცემენ საერთაშორისო ორგანიზაციას, თუმცა კვლევების შედეგებს არ ენდობიან. ოპოზიცია კი აცხადებს, რომ ქვეყანაში მდგომარეობა თითქმის ყველა მიმართულებით დღითიდღე უარესდება. იქო თუ არა ხელისუფლების რეიტინგმა, ასეთ იქნება დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, დარეკეთ მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია. დღევანდელ გადაცემებში კი საკუთარ აზრსა და პოზიციას მხოლოდ ოპოზიციის წარმომადგენლები დააფიქსირებენ. სამწუხაროდ, ხელისუფლების წარმომადგენლებმა დღეს გადაცემაში სტუმრობა ვერ მოახერხეს. ჩვენ თითქმის მთელი დღის განმავლობაში ვაწარმოვდით მოლაპარაკებას საპარლამენტო უმრავლესობასთან, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ვერცერთმა მათგანმა უმეტესობამ მოსვლა ვერ მოახერხა. ბატონმა გენადი მარგველაშვილმა, რომელიც ამავდროულად ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატი გახლავთ, ასევე სოფიო კელაძემ დაასახელეს, რომ მათ არც ეთქვეს, რომ მათ არც ალიათ საპარლამენტო უმრავლესობის პრესამსახური კი ჩვენთან უბრალოდ არ თანამშრომლობს. სამწუხაროდ, გადაცემაში მოსვლა ვერ მოახერხა დღეს ვერც ქუთაისის საკრებულოს უმრავლესობის წევრებმა, თუმცა უნდა ვთქვათ ობიექტურობისთვის, რომ მათ შეთავაზება საკმაოდ გვიან გაუკეთეთ, რომ უკვე დასახელებული მიზეზების გამო და როგორც გითხარით, ოპოზიციის წევრები არიან გადაცემის სტუმრები: დავით გოგისვანიძე, ევროპული საქართველო, ალდა გოგლიჩიძე, შენების მოძრაობა. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზენდით და მონაწილეობთ. დღევანდელი რამდენიმე თემა მინდა გავიაროთ დღეს თქვენთან, თუმცა აი რაის კვლევების შედეგებით დავიწყოთ. ბატონ დათო, დავით ბაქრაძის რეიტინგის შესახებაც მინდა კითხოთ, თუმცა მაინც აი დავიწყოთ სახელმწიფო ინსტიტუტებით. პარლამენტი, მინისტრთა კაბინეტი, პროკურატურა, პოლიცია, თითქმის უმეტესობა სახელმწიფო ინსტიტუტების კარგავს მოსახლეობის ნდობას 2013 წლის შემდეგ ძალიან მაღალი პროცენტებით, 45%, 47, 24% და 30%-ით არის შემცირებული მოსახლეობის ნდობა ამ ინსტიტუტების მიმართ. რა იწვევს ამას თქვენი აზრით? ძალიან, მე მგონი, ობიექტურად ასახავს იმ რეალობას, აი რა ეს ბოლო კვლევა, რაც ახლა ამ წუთში საქართველოში ხდება. თუ მეტნაკლებად ვთქვათ, იმ პროცენტებს გვერდზე გადავდებთ, 2-3% და პლუს მინუს ყოველთვის ეგეთ კვლევებს, NDI-ის კვლევებს და აი რა ეს კვლევებს ახლავს თან, მაგრამ 1% ხაობასაც ამბობს ხელისუფლება, რომ თვითონ გასაგები, არა, არჩევნების პერიოდში ვთქვათ, არჩევნების პროგნოზი სხვა არის, მაგრამ რეალური სურათი რო დავინახოთ, ვთქვათ, ეხლა ამ წუთში ეს კვლევა თუ არ ვწდები, მე მგონი 10 აპრილიდან 22 აპრილამდე არის, ანუ წინათვეში არის გაკეთებული. თქვენ ახევარი გავიდა მისფერე, მე ფიქრობ, ეს თქვენ ახევარიც როგორ მოგვეწია და ეხლა ამ წუთში ჩატარებულიყო, თქვათ, მაისის ბოლოს ეს კვლევა უფრო მძიმე შედეგი იქნებოდა ხელისუფლებისთვის იმ პროცენტულ მაჩვენებლებში და 1500 მოქალაქე გამოიკითხა, ესეც თქვათ, აი ამ კვლევაში. ეს გასაგებია. დავით ბაქრაძის ლიდერობა. ან თქვენ ამბობთ, რომ ერთი თვის შემდეგ კიდე უფრო გაუარეს? კი, რა თქმა უნდა, კიდე უფრო გაუარეს და მდგომარეობა, იმიტომ რომ რაღაც სერიოზული რაღაც მომენტები მოხდა. რა იყო ეს სერიოზული? თუნდაც ის ორი აქცია, რომელიც რუსთაველზე ვიხილეთ ჩვენ, არ იყო ნამდვილად ეს აქციები ხელისუფლების სასარგებლო და რა თქმა უნდა, ნდობა ხელისუფლების მიმართ ამ აქციებმა შეარყია და დაადაბლა და არა პირიქით. დავით ბაქრაძის ლიდერობა, თქვათ, ჩემთვის გასაკვირი არ არის, არამარტო ჩემთვის, მე მგონი მთლიანად ოპოზიციური სპექტრისთვის ეს გასაგები უნდა იყოს, რომ ბატონი დავითი ევროპული საქართველოს ლიდერი ამავე დროს მეტ ნდობას იმსახურებს სხვა პოლიტიკოსებს შორის, ვინც ახლა ამ წუთში არის წარმოდგენილი, თქვათ, ამ პოლიტიკურ ასპარეზზე და რაიმეზე პრეტენზია გააჩნია და ინსტიტუტებისადმი, თქვათ, ნდობის კლება, ესეც მე მგონი ძალიან ტენდენციური არის, ну ამაში რა თქმა უნდა ხელისუფლების წვლილი არის, ლომის წვლილი, ოპოზიციის წვლილი, თქვათ, იმის გამო, იმაში რომ თქვათ ინსტიტუტების ნდობა იკლებს, მინიმალურია და საერთოდ არ არსებობს, ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ მოსახლეობაში ნდობა მათ ინსტიტუტებს არ კონდეთ, ის ინსტიტუტები, რომელიც საქართველოს მონოპოლარია, მე ვთვლი, ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ინტელექტუალები მუშაობდნენ, თქვა, თავის დროზე, რომ ესეთი ინსტიტუტები შექმნილიყო და იყო დრო, როდესაც, თქვა, ეს ნოვათავისი ინოვაციებით ჩვენი ინსტიტუტები ლიდერობდნენ კიდეც ამოდენიმე პოზიციით და ბატონი ალუდა არის ძალიან ბევრი იდეის ავტორი და დამეთანხმება, რომ ხელისუფლება აბსოლუტურად ორიენტირებული არის ახლა, რომ
ვთქვათ, ის მექანიზმები გამოიყენოს, რომ ძალაუფლება რამენაირად შეინარჩუნოს და ძალიან სერიოზულ საეთნოდ შე არის. იმიტომ რომ ვთქვათ, არა ეს მექანიზმებზე ცოტა მოგვიანებით, რადგან ევროპული საქართველოს პარტიის რეიტინგს რას იტყვით, ბატონო, 7%. აი, ეს უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ხვალ რომ იყოს არჩევნები დაახლოებით ასეთი ამბავი. გასაგებია. დიახ, ევროპული საქართველოს მე ვთქვი რომ პარტია, რომელმაც ვთქვათ შედარებით ახალად ახლა დავიკავე ჩვენ ეს პოზიციები პოლიტიკურ ასპარეზზე, უკვე ერთი წელი არის დაახლოებით გასული. მე ვთქვი, რომ არ არის ცუდი შედეგი, რა თქმა უნდა, სამუშაო არის და ვთქვათ, ამ პოზიციების გასამაგრებლად ჩვენ დაგვეხმარება აუცილებლად ის პოზიცია, რა პოზიციასაც ჩვენი ლიდერი, უშუალოდ ჩვენი პარტიის იკავებს ახლა ამ წუთში ამ რეიტინგზე ჩავარდა. აი, არჩევნები ახსენა ბატონმა დაცომ და ხელისუფლების წარმომადგენლები ძალიან ხშირად იშველებენ აი ამ არგუმენტს, რომ რეალურ შედეგს აჩვენებს არჩევნები, რომ ბოლო რამდენიმე წელს განმავლობაში თქვენც თავსავად იცით და ყველა მოქალაქემ, რომ ხელისუფლება იგებს არჩევნებს, თუმცა აქაც რეიტინგი როგორც ოპოზიცია ამბობს იკლებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რეალურად აი რა ის კლავის შედეგებს თუ ენტობი და რამდენად რეალური სურათი, რამდენად აჩვენა ამ შედეგებმა? მოგესალმებით, მიესალმებით ელემაყურებელს, მიესალმებით ჩემს კოლეგას. სამწუხაროა, ქავდოდნელზე, რომ ჩვენ წლები გადის, 27 წელია უკვე საქართველოს დამოუკიდებელი დამოუკიდებლობა დაიბრუნა და ვერავით არის დასკვნა ვერ გვაქვს ვერც ერთი შეცდომიდან. მუდმივად ერთი და იგივე შეცდომებს უშვებთ. მუდმივად გვესმის ერთი და იგივე ფრაზები, რასაც აკრიტიკებენ ოპოზიციაში, რაც არ მოწონთ ხელისუფლების შემდეგ მოდიან და იგივეს იმეორებენ. ეს ფრაზები ხო ჩვენ გვსმენია, რომ აი არჩევნები აჩვენებს. წინა ხელისუფლებაც ამას იძახდა და ბოლოს დამთავრდა შესაბამისი ლოგიკური შედეგით, მაგრამ სამწუხაროა ის, რომ ჩვენ არ ვაქცევთ ხოლმე ყურადღებას, რა დაუჯდა ეს ქართულ საზოგადოებას, ქართულ ხალხს. ძალიან ძვირი დაჯდა ეს ყველაფერი ექსპერიმენტები აღმასვლას და დაღმასვლას. ამიტომ თავის დამშვიდება, იმით რომ არჩევნები აჩვენებს და რაღაც გასაგებია გათვლა რაზე. ეხლა ამ ქვეყანაში ყველაფერი იცის. უბრალოდ სამწუხაროა, რომ ადამიანები, რომლებიც არიან უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობებში, რომლებიც არიან პოლიტიკაში, რომლებიც ევალებათ და მათი ფუნქცია არის ქვეყნის მართვა და წინწაწევა, არიან მხოლოდ ერთი რამით დაკავებული, ხელისუფლება როგორმე შეინარჩუნონ და არა განავითარონ იმით და ტყბებით, იმით რომ არ არის დაუშვათ ისეთი აგრესიული ხელისუფლება, როგორც იყო წინა მორბედი. ეს გასაგებია, ეს მოჩვენებითი სიმშვიდეა და მოჩვენებითი პროგრესია, მაგრამ დღეს სოფლიო სხვა ტემპით ვითარდება. ჩვენ კიდევაც ოქონდეს რაღაც ელემენტარული ზდა და წინსვლა, ეს იმ გარემოში, რომელშიც დღეს საქართველო იმყოფება, სრულიად არადამაკმაყოფილებელია და მოშველიება იმის, რომ აი არჩევნები, ასე ვთქვათ, გადაგვარჩენს, არ იქნება ეს ესე ძალიან სამწუხაროა. საკონსტიტუციო უმრავლესობა, როცა შედგა ბოლო არჩევნების დროს, პირადად მეც მქონდა საუბარი იგივე ჩემ კოლეგებთან უმრავლესობიდან და ისინი ამბობდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში არ იქნება ამ ძალაუფლებით ტკბობა და რა გავაკეთეთ, რა რეფორმებზე შეუძლია ხელისუფლებამ დაიკვეხნოს, ქუჩაში უნდა გამოვიდნენ, ხალხთან უნდა მივიდნენ და რეალობაში რა ხდება, აი იქიდან უნდა გაიგონ და არა რაღაც მინებიანი, ასე ვთქვათ, ფანჯრებიდან სხვაგვარად ჩანს. ძალიან სამწუხაროა და დასანანია, ძალიან დასანანია, რომ ვერავით არის დასკვნები ვერ გამოგვაქვს, მაგრამ აი რა ის კვლევა ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, არის ჩემი აზრით. ის აჩვენებს როგორც რაღაცა პრობლემურ სურათებს, აჩვენებს რეალობას, ასევე აჩვენებს იმას, რომ ქართული საზოგადოება ძალიან კარგად აკეთებს დასკვნას და ძალიან კარგად იხედება მომავალში და ამ შემთხვევაში პირველ რიგში მაქსხებელობაში, თუ კი შეიძლება ეხლა ვიტყვი, ეხლა ეს ვიტყვი, აი მოახლოებულია პოლიტიკურ კალენდარში ყველაზე აქტუალური თემა არის მოახლოებული საპრეზიდენტო კანდიდატი არჩევნები და აი როგორი ტიპის პრეზიდენტი უნდა. აი აქ არის ნამდვილად აი პროგრესი ქართული ქართული ამომრჩევლის, ქართული საზოგადოების, რომ ადამიანები უკვე რაღაც სახეებს კი არ ეძებენ, ვინ რამდენჯერ გამოვიდა ტელევიზიაში და ვინ რამდენად აგრესიულად და დამამახსოვრებლად ისაუბრა, არამედ უკვე თვისობრივ ცვლილებებს ითხოვს საზოგადოება. საპრეზიდენტო არჩევნებში ჩადებული ამ კვლევით დემონსტრირებული მოლოდინები არის პოლიტიკურ სპექტრში, ასე ვთქვათ, დაკვეთილი, ასე ვთქვათ, მოლოდინი. ეს შეიძლება ნაკლებად გაცნობიერებული არის, მაგრამ პოლიტიკოსებისთვის ეს არის ნამდვილად მზავნელი. საუბრობთ კანდიდატი რამდენად იყოლება, თქვათ, იგივე თუნდაც მართვალ გუნდს საზოგადოების დაკვეთის საპასუხოთ, თქვათ, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ძალიან მართველი გუნდის კანდიდატი ვერ იქნება ამოგლეჯილი მართველი გუნდის კონტექსიდან. ეს ძალიან წარმოუდგენელი იქნება
ძალიან რთული იქნება და თუ ამის პოტენციალი ეყოფათ, ეგ ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის. აი, მექანიზმები ახსენეთ თქვენც ბატონმა და თუმაც გამახვილ ამის შესახებ. ყურადღება არა აგრესიული ამბობთ. მექანიზმი, რომელიც ამ წუთში ხელისუფლება ცდილობს, როგორც თქვენ აცხადებთ, შენარჩუნებას, ხელისუფლების შენარჩუნებას ცდილობს მართველი გუნდი. რეალურად არ ამართლებს, როგორც ამბობთ. თუმცა მაინც ყოველდღურად მძიმდება სურათი პარალელურად. რა არის ყველაზე მთავარაც უნდა დაინახოს ამ წუთში ხელისუფლებამ? შეცდომა, რომელიც დაუშვა, როგორც თქვენ ამბობთ, აი ამ გაუარესებული სიტუაციის ფონზე. ეს არის ეკონომიკა, ეს არის იგივე უნდობლობა, კრიმინალი მომატებულია, პოლიციამ დაკარგა ერთგვარად მოსახლეობის ძობა. აი, ყველაზე მთავარი მაინც რამაც განაპირობა თუნდაც ეს შედეგი. ეს არის არა ის მართლობა, რომელიც დაუკვეთა ქართულმა ხალხმა 2012 წელს, რომელსაც ქართული ოცნება მიყვება. პირველი ეტაპი, პირველი საპარლამენტო ციკლი ეს იყო კოალიციისგან გასუფთავება, იმიტომ რომ მათ ეგონათ, რომ აი იქ ყოფი შიდა კოალიციური დემოკრატია უშლიდათ ხელს, თორე მარტო დარჩებოდნენ, უკვე ძალიან წინ წავიდოდნენ. აი ხა ეგეთ აბსურდში ვცხოვრობთ ახლა და ეგეთი რაღაც ინფანტილიზმთან აგვაქვს საქმე. ხოლო შემდეგ უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობის შემდეგ, აი რა, ასე ვთქვათ, ყოველგვარი ეფექტობა და ეფექტურობა დაკარგა ამ გუნდმა, არ არის ხედვა, არ არის სისტემური მიდგომა, საკადრო პოლიტიკა სრული კატასტროფა. სრულად უარის თქმა პროფესიონალიზმზე, მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ტიპის ნდობა, არა საქმის ერთგულება, არამედ ინდივიდების ერთგულება. და ერთ ადამიანზე გააწყობილი თემა და მეორე მოსვლა ყველაზე კარგი ინდიკატორია, რატომ ვარჩილოთ, რატომ ვკითხავთ ახლა. ყველაფერი გზადაგზა ეს, ასე ვთქვათ, გამოკრისტალდება და სხვა ბევრი რამეც ამოტივტივდება. ქართულმა ხალხმა 2012 წელში დაუკვეთა ერთი რამ, კარგია რაღაც ესეთი ამბიციური განაცხადები, რეფორმატორის იმიჯი, ყველაფერი, მაგრამ ფასი რის ფასად? არა ადამიანის უფლებების ფასად, არა ადამიანების დასტრესვის და ასე ვთქვათ დაშინების ფასად, არამედ ჩართულობით. ინსტიტუციების პრობლემა მაშინაც იყო. ინსტიტუტები მუშაობდა, მაგრამ მუშაობდა აწყობილი ვერტიკალზე. ვერტიკალი არ მუშაობს. გადახედონ რა ხდება სოფლიოში, მენეჯმენტის სახელმწიფოებებში ჩაიხედონ ბოლოს და ბოლოს. წაიკითხოს ვიღაცამ რაღაც ერთი 10 გვერდი, ხო შეიძლება სეს პატევი ქართულ ამორჩეულოს და ქართულ საზოგადოებას და ერთი 10-20 გვერდი წაიკითხოს, ასე ვთქვა, თვეში ერთხელ. ბატონაც, აი მეორეც მოსვლა ახსენა ბატონმა ალუდამ, ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდა პრინციპში პარტიის, რატო გეღიმება თქვენ. თუმცა იყო მაშინ განცხადება მის მიერ გაკეთებული დაბრუნდები მაშინ, როცა თქვა ჩავთვლი საჭიროდ. რატომ ჩათვალა თქვენ, როგორ ფიქრობთ და რეალურად რა შედეგი შეიძლება აი ამან დადოს? თუნდაც გამოსწორდეს მდგომარეობა. მეფიქრობ, პასუხისგებლობას რამდენად ახლა რეალურად სამდენად? მეფიქრობ, რომ ბატონ ბიზნეს ივანიშვილის მეორედ მოსვლა უფრო ღრმა კრიზისია ჩვენა ქართულ ყოფა იმაში, რა ქვია, ქართულ ოცნებაში არსებული უფრო ღრმა კრიზისი გვიჩვენა, ვიდრე ჩემი მოგოდინი იყო. და რაც თავარია, ყველაზე მთავარი ის არის, რომ რაცაც ალბათ არ ელოდა თვით კი მეორედ მოსული ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ალბათ მას თავის ესე რომ ვთქვათ აზრებში და ოცნებებში დაალაგებული ქონდა ესეთი, ესე რომ ვთქვათ, ოცნება, რომ ის დაბრუნდებოდა და რა თქმა უნდა გაუძღვებოდა ძალიან მარტივად. მაგრამ მექანიზმი ჯაჭვული რეაქციის გაშვებული არის უკვე ქართულ ოცნებაში. ყველა ის ადამიანი, რომელიც ჩინოვნიკი იქნება, ის საშუალო რანგის, მაღალი რანგის, ძალიან მაღალი რანგის, აბსოლუტურად ყველა არის გადასული თავის ამბიციების დასაკმაყოფილებლად. აქ გუნდურობა ქართულ ოცნებაში აბსოლუტურად მოშლილია. მხოლოდ და მხოლოდ პარტია, მე მგონი, ეხლა სულგმულობს რაღაც ინსტინქტებით და ეს ინსტინქტი ყველაზე მთავარი ინსტინქტი არის თვით გადარჩენის ინსტინქტი და აი ეს ამით ხელმძღვანელობს ეხლა ეს პარტია. ეს არის სახელმწიფო ამ წუთში და ეს არის ბარია სახელმწიფო და სახელმწიფოში ბოდიში ამ სიტყვისთვის და სრული ბარდაკი არის ყველა მიმართულება. ხო, ჩვენ ვერ უკუ კავშირი ამისთვის არსებობს. აბსოლუტურად მოშლილი არის აი ყველა ინსტიტუტი და ხელისუფლება ძალიან ღრმა კრიზისში. სერიოზული პრობლემა აქვს, ინტელექტუალურიც პრობლემა აქვს, იმიტომ რომ ბატონმა ალუდამ წეღან ახსენა, ხო, შეგიძლია ხო მართლაც გადაიკითხო ან გადახედო წარსულს და ძალიან ბევრ შეცდომას მომავალში ან ეხლანდელ შეცდომას აიცილებდი თავს, მაგრამ
როდესაც პრობლემას გასაგებია ხშეთ ახსენებს თავად ხელისუფლებაც აი იგივე იმის გასაგებია მაგრამ არა წარსულს სამწუხაროდ იმისათვის ელზა ხო წარსულს არ ახსენებს იმისათვის რომ აი ჩვენ დასკვნა გამოვიტანეთ თქვა წარსულ არა წარსულს ახსენებს პირიქით იმისათვის რომ აი მაშინ ეს ეკეთებოდა და ჩვენ ახლა თქვა უკეთესად ვიცევით და არა ანუ წარსულს თავიანთი ჭკუით ხმარობენ იმისათვის რომ თავი დაიცვან თითქოს და ეს წარსული არის ამაფარებული და მუდამ იქნება ამაფარებული და ვეღარ გაიგონ რომ საზოგადოებას და გამწარებულ ხალხს ეხლა რომელიც თქვა ძალიან ცუდ დღეში არის საქართველოში არ აინტერესებს უკვე აღარც ის წარსული აღარც ის აი აწყო აინტერესებს და რა თქმა უნდა დაკვეთა არის საზოგადოების რომ ეფექტური უნდა იყოს ნებისმიერი ხელისუფლების მართვა ამ სიტუაციაში ხო ანუ ქართულებს უნდა ძირითადად არის თვითგადარჩენით დაკავებული, გუნდურება უკვე აღნიშნე აღარ არსებობს, იმიტომ რომ დობაც აღარ არსებობს. ერთმანეთში იმენად დიდი არის უკვე ეს უნდობლობა, რომ გამოცხადებული არის, თუნდაც ქუთაის მაგალითზე შეგვიძლია ავიღოთ, რომ იმ აბსურდამდე მივედით, რომ თქვა ეს მოწვევის საკრებულო, წინა მოწვევის საკრებულოს ებრძვის, თუ წინა ეს მერე ებრძვის წინა მერს თითქოს და თვალში ნაცარს გვაყრიან, რომ ის წინა მერი თითქოს და ქართული ოცნების არ იყო და ეხლა ნამდვილი ქართული უცნობ მოვიდა და რაღაცა ესეთი არ თქვენ იცით რომ ეს უდავრულიას ადვოკატად ვერ გამოვდგები იმიტომ რომ თქვენ გადაცემაში ძირითადად მაგის კრიტიკით ვიყავი ყოველთვის დაკავებული და არცეთ მეც ალბათ არც მომავალში და არც ახლა თქვა ამ კუთხით არ დავიდობ და შეღავაც არ მიცო რომ კრიტიკას ვის დაიმსახურებს ყველა მიიღოს რა თქმა უნდა შეცდომები შეთამორღულიას მე დაშვებული თუნდაც რა თქმა უნდა უამრავი შეცდომები იყო და აი ზუსტად იმ ვერტიკალზე აგებული იმიტომ რომ ხელისუფლება ყველა მერი ეხლანდელიც თქვა და ვინც იყო მანამდე მერის მოვალეობის შემსრულებელი ამ ქალაქში თუ სხვა ქალაქში ყველა უყურებს თქვა რა დაკვეთა არის უფროსობიდან რა დაკვეთა არის საზოგადოებიდან და მოსახლეობიდან არა რა დაკვეთა არის უფროსობიდან არის უფროსობიდან თქვა კორუფციაზე დაკვეთა და არიქა ბიჭები დროულად და რა შეიძლება მეტი თქვა ფული ვიშოვოთ და გამდიდოთ ხო კი ბატონო ამ დაკვეთას სასრულებს მოიმატა როგორც ამბობს მათ შორის სამწუხაროდ რა თქმა უნდა მოიმატა თითაც უკვე მოსახლეობის უმეტესობა კი ბატონო ძალიან თვითმართველობის თემას არაუაროთ გვერდი არა ნამდვილად კვლევამაც ძალიან კარგად აჩვენა რომ მოდით შეიძლება მეცნიერულად სანცხე ჯავახეთის და საუბარ მეცნიერული საუბარ ვიღაცას არ მოწოდეს, არ ესმოდეს, არ შეამომნებდეს, რომ აი 7 თვითმართველი ერთეულის გაუქმება და ასე უამრავი კომპონენტია, ხო, მაგრამ ა ბატონო, აი ამომრჩეველი მოსახლეობა უკვე გეუბნება, რომ ისიც ხედავს, უკვე ხილულია. ანუ პროცესები ეს სახელმწიფო მართვა გადატონ ეს ძალიან შეგვიძლია შევადაროთ უზარმაზარ ხომალდს, რომელიც არის ძალიან დიდი რაღაც წარმონაქმნი, მისი მართვაც არ არის მარტივი და არც ერთ დღეში ფუჭდება და ჩნდება პრობლემები. ის ნელ-ნელა იწყებს ესე ვთქვათ გამოჩენას, შიგნიდან იწყება და შემდეგ გამოდის უკვე საჯარო სივრცეში. აი ესეთ პროცესთანა გვაქვს დღეს საქმე და რა თქმა უნდა, ვიც შიგნით იმყოფება და ვისაც ბერკეტები აქვს და ინფორმაცია აქვს, ისინი ძალიან კარგად ფლობენ ინფორმაციას თუ რაი რამდენად ცუდად არის საქმე. და ასე ვთქვათ, ლიდერის დაბრუნებაც ამის ინდიკატორი იყო, რომ მათ ხო არ უღიარებიათ, რომ ასე ვთქვათ, რამე პრობლემებია პირიქით, აი მედია რომ არ იყოს, ცხოვრება არის, ასე ვთქვათ, უცნაური. 26 ეყრილობა ჩატარებული, 27 უნდა ჩავატაროთ, იმიტომ რომ 26 ეყრილობი დაამთავრა კომუნისტური პარტია, ასე ვთქვათ. 27 ჩატარებული. ბატონო, და რეალურად თუ შეცვლეს იგივე ვთქვათ ივანიშვილის აი ეს დაბრუნება, აი ბატონო, და თუ თქვა რომ შესაძლო პირიქით გაუარესოს კიდე უფრო პროცესები ქვეყნაში. და პროცესები უკვე მეტასტაზები იმდენად შორს არის წასული უკვე ეს ადამიანები და მათ შორის მისი მთავარ ლიდერის სახით უკვე სიტუაციის ტყეობაში არიან. აი ბოლო ინციდენტი მაგალითად აი არასრულწლოვნების ასე ვთქვათ საქმესთან რაც ხდება. უკვე ისინი მძევლები ხდებიან. ეს ასე ხდება. მე რაც მინდა ჩვენ ქუთაისელ თანამოქალაქეებს უთხრა, მაგრამ ჩვეულებრივი ამ ადამიანი რომელიც ახლა უყურებს ამ გადაცემას, ხო? აქ ის კი არა, მან იცის რა ხდება. ყველამ იცის რაც ხდება. აქ არის რა უნდა მოხდეს ამ კითხვაზე უნდა გავცეთ ყოველჯერზე პასუხი, თორე ადამიანები დეპრესიაში ჩავარდებიან. თუ ჩვენს პოლიტიკოსები კიდე დავამძიმებ და დეტალებში აღწევთ ყველაფერს. არის გამოსავალი, რა თქმა უნდა, არის გამოსავალი. ამ სტილით არ იმართება ქვეყანა. არ იმართება ნეპოტიზმით, არ იმართება კორუფციით. ამას უნდა რაღაც მაღალ ინტერესებზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა და პოლიტიკოსები. პოლიტიკოსები და არა პოლიტიკურ თანამდებობებზე მომუშავე ადამიანები. თუმცა მოსახლეობამდე უნდა მიიტანოს ეს ინფორმაცია. მოსახლეობა, ჩვენ უნდა უთხრათ. ჩემი ამოცანა არ არის დღეს
ეხლა მე დავანახო ქუთაისელ მოსახლეობას რა რთული მდგომარეობა. ამას აუდა გოგლჩიძის გარეშეც კარგად ხედავს ყველა. აქ ჩვენ უნდა დავანახოთ ჩვენ რა განსხვავებულს თავაზობთ ოპოზიციური პარტიები. თუ ჩვენ წინ წრეში დავრჩებით და ჩვენ რაღაც მომატებული რაღაც კრიტიკას მოგვეჩვენეთ. კრიტიკა შეფასება ჩვენი პირველი ნომერი ნაბიჯია, მაგრამ შემდეგ მოსახლეობა უნდა დაინახოს, აი სხვადასხვა პარტიები რო არიან, ისინი რისი გამკეთებლები არიან, რას თავაზობენ. პროფესიონალური ოპოზიციამ თუნდაც გაცილებით მეტი ვთქვათ რეიტინგი, თუ კი ხელისუფლების რეიტინგი იკლებს. თქვენ როგორ გქვით? ეს ხო ზიარჭუტია. ელზა, მოდი ესე ვთქვათ, რომ ჩატარებული ოპოზიციაში ვთქვათ რამდენად. თქვენ ვიცით, რომ აი საარჩევნო კამპანიის დროს ერთ-ერთი, აი როდესაც მოსახლეობას მოხვდებოდი ხო, ერთ-ერთი მაგალითად ჩემი ახსნით, ესე უხსნიდი არსებულ სიტუაციას, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი არის მთლიანად ორიენტირებული იმაზე, რომ თქვა გააღარიბოს საქართველოს ესა მოქალაქეები, რათა მათი მოსყიდვა ეგრეთ წოდებული არჩევნების დროს გაცილებით უფრო იაფი და უფრო იერი დაუჯდეს, თქვათ, ქართულ ოცნებას, ხო? თქვათ, ადამიანს, რომელსაც თქვათ, ეხლა თქვათ, რაღაც პრობლემის მოსაგვარებლად თუ სჭირდება რაღაც გარკვეული თანხა, თუ მიიყვან იმ ზღვარამდე, რომ მარტო ყვებაზე, გამოყვებაზე იფიქროს, რა თქმა უნდა, მისი გამოყვება შეიძლება მარტო გამოყვება, უფრო იერი დაუჯდეს. რა თქმა უნდა, მიზანი მართულად აკეთებს, ეს არის ბიძინა ივანიშვილის სტილი და მე ამაში ეჭვი არ მეპარება. ესენი დარჩენები, რა თქმა უნდა, ამას ზოგი გააზრებულად აკეთებს, ზოგი გავაზრებლად აკეთებს. თუნდაც აი ბატონმა ალუდა რაც აღნიშნა, რომ მოსახლეობის მიწოდება ინფორმაციის, თქვათ, როგორ შეიძლება არსებული კრიზისული სიტუაციის შესვლა, თქვათ, იმ სფეროს წარმართვა, ამ სფეროს წარმართვა. ხო, აი დღეს ხონდა დავა ელემენტარული საკრებულოს თემაზე, რომ ჩვენი უმრავლესობის, თქვათ, დეპუტატები გადანაშაულობდნენ ოპოზიციას იმაში, რომ თურმე ჩვენ კამერები რომ არის საკრებულოს თემაზე, ამ კამერების გამო თქვათ ვაკეთებთ ამ განცხადებებს და ვაკრიტიკებთ ხელისუფლებაზე. ნუ რა არის, იცი, აბსოლუტურად მოწყვეტილი არის ხალხი რეალობას და ვთქვა, აი აქ ახლა არის ადგილი საკრებულოს თემაზე, რომ თქვათ ამ თემებზე ვისაუბროთ და თემებზე ვსაუბროთ და დღის წესრიგში გათვალისწინებულ, ესე იგი, რაღაც საკითხებზე, რომელზედაც ამბლოთ უნდა იბრძოლოს ყველა ის საკითხზე. არ არის ეს პრობლემა, უბრალოდ ხეხთით ამას პრობლემა და ზამთრობა. რასკი არ არის? არა, მე აფიქრებ ასე კითხვას გისმენთ. ოპოზიცია. კი, კი, დასრულდა. ანუ ჩვენ ხო რაღაცა ალტერნატივას, ჩვენ ხო რაღაცა, აი იმ ზონამდე მიმიყვანენ და არ მიხვარია, თქვა ეს ხერხი და არასოდეს არ გამიკეთებია აქცენტირება, მაგრამ მოგზავნით კომისიის თემებზე და მოდი ეხლა საკრებულოზე ამ თემებზე. ანუ ესე იგი, ადამიანებს გონიათ, რომ თქვა თუ არ ელაპარაკებს საკრებულოს თემაზე და თუ ეს კადრში არ მოხდება, თუ ამაზე მოსახლეობა ვერ გაიგონებს, თქვა ჩვენ როგორი მოსაზრება გვაქვს ამ საკითხის ირგვლივ, ნუ კარგად არის, ესე იგი, საქმე რა. ესე კარგად არის. ხო, კარგად არის, თურმე საქმე და აი ჩვენ ვართულებთ საქმეს. ცუდი ოპოზიცია ვართ, მაგრამ ისინი კარგი მართველები არიან და ამავე დროს მეკითხები, რომ ხალხო, ელემენტარულად აი მოდით და ნიზლავს დაგიდებთ მეთქი რა. ბატონო არუდა დარწმუნებული იმურავსობის უმრავლესობამ, თუ აზრზე იყოს საერთო დღის წესრიგში გათვალისწინებულ საკითხებში, თუ ასე ძირფესვიანად იყოს ჩახედული. თვითონაც არიციან. ეს ძლება მათთვისაც სასარგებლო არის. იმიტომ რომ საკითხის ირგვლივ როდესაც ძლებს ის რაღაც გამოცდილებას, თუნდაც ამ ეტაპისთვის ღებულობს, ხო? ეს მოდელი მუშაობს, თუ კი პოლიტიკოსი დგას მეორე მხარეზე და ის საქმეზეა ორიენტირებული, მაშინ მან იცის, რომ თქვენი კრიტიკა და ნებისმიერი კრიტიკა, თუ გინდ უსაფუძვლო კრიტიკა, თუ გინდ ფალსიფიცირებული კრიტიკა, ეს არის მისთვის სასარგებლო. თუ კი ეს ოპოზიცია რაღაცას აბრალებს, უკაცრავად, თუ ძალიან მარტივად არ გამოვყვეთ, აი არ ასე ვთქვათ, პარტიული სხვა რესურსები და ასე შემდეგ. ნებისმიერ სახელმწიფო სტრუქტურაში არის პიარის სამსახური. რო დავითვალოთ რამდენია ბიუჯეტი აი ამ მიმართულებით და გამოდის ხელისუფლება და იძახის, რომ აი იქ რომ მედია საშუალებას რაღაცა რო არა თქვა, ჩვენ ასე ვთქვათ, ყველაფერს კარგად ვთქვით. ეს ხო? ძალიან ხშირად აპელირებენ, რომ ვერ ახერხებენ გაპიარებას. უხერხულობას იწვევს ჩემში პირად, აი ამაზე რო საუბრობ, ჩემთვის ეს არის ძალიან შეურაცხყოფელი, იმიტომ რომ მე ვერ ჩავიდა ჩვენ ვისაუბროთ, აი თუ გნებავთ არჩევნების პერიოდში,
რა ალტერნატივა ქონდა ამომრჩეველს? დღეს რა შევცვლიდით? ჩვენს გეგმებში თუ შევცვლიდით რაღაცას? საქმეზე ვისაუბროთ და არა რაღაც ნოლი კლასის დონე, მოსამზადებელი კლასის დონეზე ვსაუბროთ, იწილო ბიწილოს და მთელი ტრაგიზმი ისავე კიდე ერთხელ მიდა მკაფიოდ თქვა. წლების განმავლობაში ერთი და იგივე ტრიალებს, ყველა ერთი და იგივეს იმეორებს. ეხა რომელი ბატონო და მოსახლეობა რა სახელი და გვარი გაიმეორებს ერთი და იგივე ფრაზას თქვათ. ხომ არ არის ერთგვარად თუნდობლობაც გამოწეული რომ თქვათ ვერისმეს მისთვის დამაჯერებელ არგუმენტებს იგივე სხვა ოპოზიციის პარტიებიდან დიახ. არაჩვეულებრივი ინდიკატორი რა ხდება და რა უნდა მოხდეს? ეხა მოხდება თუ არ მოხდება, რა თქმა უნდა, ეს ასე ვთქვათ, არ არის მხოლოდ და მხოლოდ ამ შედეგებზე დამოკიდებული. მე მინდა ჩემს თანამოქალაქეებს მივმართო 65% რომელმაც ასე ვთქვათ, ვარი თქვა არჩევნებზე მისვლაზე, რაცა უნდა ვისაუბროთ ჩვენ, რაცა უნდა თეორიები ვაფქვიოთ, რაცა უნდა პოტენციალს დემონსტრირება მოვახდინოთ, თუ მოქალაქეს არ აქვს ის პასუხისმგებლობა გაცნობიერებული, ის არის თავარი შემოქმედი, ის არის დამკვეთი და 4 წელიწადში ერთხელ უნდა დაუკვეთოს, თუ მანამდე არ დაჭირდა კიდე სხვა ტიპის აქტიურობა, არაფერი არ გამოვა. ალტერნატივები არსებობს. არა, დაკარგე ნდობა, რამდენიც კიდე რასკშველის გიუნჯობეს ეს მდგომარეობას. ნდობის დაკარგვა არის დავშოთ მოცემულობა, მაგრამ ეს არ არის საუკეთესო ალტერნატივა და ჩემი აზრით ჩვენი ამოცანაა ზუსტად აი პოლიტიკურ ამოცანაზე ვისდგებარ. აი ეს დავანახოთ მოქალაქეებს და გუშინ თუ 65% არჩევნების დროს ამაზე საუბრობთ ბატონო. არჩევნების დროს თუ კი დება დაკარგულად ზნობს ადამიანის თავს, ესე იგი შენ ხელისუფლების ყარეს იჭერ მაგ პოზიციას. აი ზუსტად მისი ამოცანაა. ეს ვისაუბროთ იმიტომ რომ არჩევნების დროს ის მაგას არჩევნების დროს არის მის ბევრი ამე ზარგაზდების გუგულია. მეორე მომენტი ახლა დღეს რატო უნდა დავხარჯოთ ჩვენ ოპოზიციურმა ძალებმა იმაზე ჩვენი დრო საერთოდ დროისადაც შეზღუდული, საოცრად შეზღუდული, ხა ჩვენ მითუმეტეს საერთოდ შეზღუდული, რომ აი რა ცუდი რაღაცას აკეთებს ხელისუფლება. ეს იცის მოსახლეობა მისადაც კარგად. მე მინდა ეს ჩემი დრო დავხარჯო, დავამეხო მოქალაქეებს. არსებობს ალტერნატივა, თეორიულად არსებობს, რეალურად არის ვინმე გამკეთებელი, რა თქმა უნდა არის გამკეთებელი. როგორ უნდა დავინახოთ? უნდა მოусმინო ყველას და შენ თვითონ გააკეთებ არჩევნებს. თორე ჩვენ ძალიან კარგად ვუსვს ეთერში ყველა მერის უნდა. ის შეზღუდვაში თუმცა მე ვერ მივიღებ ამას, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობ ჩემს გადაცემაში ვთქვათ მაქსიმალურად. ეს ეს ფორმატი იყოს ოპოზიციური აზრით. ამ ქალაქში ასეც აბოთქვეს. თუმცა მე თვითური არის. ტელევიზიაცა ხო? არა, ტელევიზიაზე ლაპარაკი არ მომწონს. ზოგ არ მედია საშუალება. გაცილებით ვთქვათ მეტი აქტიურობაც იგივე სამოქალაქო კუთხით, იგივე ოპოზიციაც ალბათ ჩემს როგორც რეგიტი მოქალაქისთვის თუნდაც არის საინტერესო და არა როგორც ამ წუთში ჟურნალისტისთვის ინტერაქტივის ანუ რაც უფრო მეტად აქტიური იქნება ძალიან ბევრი პარტია არის საინტერესო მე თვლი. ინტერაქტივის შედეგები ნახოთ. იკლო თუ არა ხელისუფლების რეიტინგმა 30% მაყურებლისთვის რომ ხელისუფლების რეიტინგმა მოიკლოს 30%-ის მოსაზრება არის განსხვავებული პრინციპში საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი. ბატონ დაცო, თქვენ კი ბატონო დაასრულეთ. რეპლიკა თუ შეიძლება. თუ ესე ყველაფერი მცთარია და რეალობა სულ სხვა და ამოსახლება მიცის. აი დღეს ჩვენთან არეკადრებოდა ხელისუფლების მართველი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლებს, ალბათ თუ რამეს გვიწუნებენ ან ცენს ან რამეს, აი რა რითია გამოწეული? თუ ისინი არიან თავდაჯერებულები, ისინი თუ არიან თავდაჯერებულები და დარწმუნებულები და პირიქით აი სხვები უფუჭებენ სახელს და იმიჯს, უნდა მოხვიდე პირიქით და ნებისმიერ მომენტ უნდა გამოიყენო შენს მოსახლეობას რომესაუბრო. ამ რატომ ამას კარგად წლება? რატომ ამას ჩაკითხვა? რატომ და ფოკუს ჯგუფები და რატომ და კონტენტ ანალიზი სახეზია? თუ კი შენ ხარ გამართული და იცი რასაკეთებ და იცი საით მიდიხარ, მოხვალდა აუხსნი მოქალაქეებს. მე მესმის, როცა პოლიტიკური ძალა ატარებს გაბედულ რეფორმებს, პირიქით ის ყოველთვის შეიძლება რომ აუხსნას, იმიტომ რომ არ არის ყოველთვის ყველაფერი გასაგები, როცა რაღაცა რეფორმებს და ვერ ხედავთ სწორ განვითარებას. მე მესმის ახლა თქვენ ამ გამიწვევა როზა, მე ვიმუშავე ამ პოლიტიკური ძალის ფარგლებში 8 თვე ნახევარ ვიმუშავე მინისტრის მოადგილედ პირველ ეტაპზე და თბილისის მერიაში ვიმუშავე მერის მოადგილედ. ძალიან კარგად ვიცი, მე ხო უბრალოდ არ ვსაუბრობ პერსონებზე, არ ვსაუბრობ რაღაც კონკრეტულ ისტორიებს, იმიტომ ეს მოსახლეობისთვის არ არის საინტერესო. მე რა დასკვნები გავაკეთე? მოსახლეობა უნდა დაეხოს მერისი გამკეთებელი ვარ თუ კი მომეცემა საშუალება. ეს არის ამოცანა და არა ჩემი ისტორიების მოყოლა ეხა და ეპატაჟი და თავის გამოჩენა. მე არ მისაუბრია ორივე თანამდებობიდან წამოვედი ისე რომ არავითარი შემოთავაზება ფაქტიურად არ მიღია მინისტრის მოადგილეობის შემდეგ დავჩი ისე ვთქვათ სრულიად ყოველგვარი ალტერნატივის გარეშე, მაგრამ ერთი განცხადებაც არ გამეკეთებია. აქ საქმე რაშია? ჩვენ უნდა ვესაუბროთ მოქალაქეებს ხვალინელ დღეზე,
შეიძლება, სხვაგვარად, რა თქმა უნდა, შეიძლება. აი ძალიან მძიმე სიტუაცია, როგორც თქვენ თქვათ ამ წუთში ამბობთ და პრინციპში ოპოზიციის თითქმის ყველა წარმომადგენელი და სამწუხაროდ უკვე მოსახლეობაში ძიმატებს რიცხვი ადამიანების, გამწყრალი ადამიანების, ასე რომ თქვათ, ყველაზე მთავარი მაინც არის ეკონომიკა. ალბათ თქვენც ახსენეთ, რომ ძალიან რთულია თქვათ ადამიანს ესაუბრო რაღაც მაღალ იდეალებზე, როცა ელემენტარულად გამოკვების პრობლემაც არის. და მაინც ყველაზე მთავარი, აი ბატონი ალბათ ასაუბრობს, რომ დავანახოთ ალტერნატივა მოსახლეობაში. ნიჰილიზმი გავაქროთ. საიდან დაიწყებით ეს თქვენ აი ამ კლუბებს შორის პრობლემების ჩამონათვალში ლიდერობს სამწუხაროდ უმუშევრობა და ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა, თუ აწვდები 10% მოსახლეობისთვის არის. აი ზუსტად იმისკენ მიმყავდა, ვამბობდი რომ ბიძინა ივაშვილის სტილი არის მართლობის ესეთი და ამ გუნდის, რომ რაც შეიძლება ვთქვათ იმ პოზიციებში ჩააყენოს მოსახლეობა, რომ მარტო ალბათ გამოკვებაზე იფიქროს ადამიანმა და ვთქვათ დანარჩენზე ვთქვათ რა ხდება, მაგრამ ეს ესე არ იქნება აუცილებლად. ქართული საზოგადოება ძალიან სერიოზულ ანალიზს აკეთებს, მათ შორის ყოფილი ეგრეთ წოდებული მომხრეები ქართული ოცნების, უფრო მეტი გაბედულობა და თავდაჯერებულობა აქვს ამ საზოგადოებას. იმიტომ რომ რამოდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ ვისმენდით ქართული ოცნებიდან მართველი ელიტას გულისხმობ, თუ კი რაიმე თქვათ ხელისუფლების წინააღმდეგ რაიმე გამონათქვამი ან რაიმე რეპლიკი თუ შემოფარგლებოდა ვინმე, მეტნაკლებად ცნობილი პიროვნება ამა თუ იმ სფეროში თქვათ, აუცილებლად იარლიქს მიაწებებდა, რომ თქვენ ვის მხარეზე ხართ, ანუ თქვენ არა ხართ ჩვენ მხარეზე, და ამავე დროს ესე ადამიანები იმდენად ღრმა ინტელექტუალურ კრიზისშიც არიან ალბათ, რომ ვერ ხვდებიან, რომ ეს კრიტიკა თუ არ აღიქვენ და დასკვნები თუ არ გააკეთენ, მართლაც იმ დონეზე მივდივართ უკვე, რომ საქართველო როგორც სახელმწიფო ინგრევა ნელ-ნელა და ამის ესე იგი ვთქვათ დამნაშავე ამაში ყველაფერში არის მოქმედი ხელისუფლება და არა რა თქმა უნდა ის მოსახლეობა, თუმცა მოსახლეობის წილი პასუხისგებლობა იქნება ყოველთვის, იმიტომ რომ ვთქვათ მოსახლეობა ირჩევს ზუსტად იმ გუნდს, ვისაც მეტათენდობა და ამ წილ პასუხისგებლობას მოსახლეობა ვერ აიცილებს. და ზუსტად ამიტომ, რასაც ვაუბრობდით წეღან, მე ვერ მივიღებ ამ პოზიციას, ვთქვათ ჩემთან თუ უნდა პოლიტიკოსიდან, ბატონ არუდადან, თქვა და სხვა პოლიტიკოსებიდან, მოსახლეობას თუ უნდა, რომ ჩვენ უკეთ კრისტალურად პატრიოტები თქვა, ზუნველები ქვეყანაზე, ქალაქზე, რეგიონზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მასაც მოეთხოვება, რომ პოზიცია დააფიქსიროს. არ მინდა, თქვა, არ მაქვს დობა, არ მე ყოლა არა, ლევზა, არ მინდა, არ მოდივარ არჩევნებზე, არ მინდა პოზიციის დაფიქსირება, იმიტომ რომ აბსოლუტურად არავის არ ვენდობი. უკვე ამ პოზიციით შენ ემხრობე ხელისუფლებას. უკვე ამ პოზიციით შე ყველაფერს აკეთებ იმისათვის, რომ შენ თვითონ აკეთებ ყველაფერს იმისათვის, რომ ქართული ოცნება დარჩეს ხელისუფლებაში. აი ზუსტად მაგას აკეთებ. ემხრობე ფაქტობრივად უნდა არჩევნებს. ასე გამოდის, ხო? და ამიტომ საზოგადოებასაც მოუწევს უკვე ამ პასუხისგებლობის აღება თავისთავად და ის ბოლო ორი აქცია სპონტანური იყო, თუ რაც იყო, ხო ელზა? ჩვენ ერთი მაგალითი გაჩვენეთ. ბოლო ორი აქცია რას გულისხმობთ? არა, რუსთაველზე გულისხმობ, რა თქმა უნდა, აქციები, პირველი ის ნარკოტიკების საქმეზე და მეორე, რა თქმა უნდა, სამწუხარო. ბატონი ჩვენ ქალაქის მკვიდრი, ბატონი ზაზას რაც დაემართა, ხო შულმოკლული მამა არის. აქაც ჩვენ დავინახეთ, რომ არ ისე ფაქტურად პოლიტიკური ლიდერები არ მონაწილეობდნენ თქვა ამ აქციის შეკრებაში და საზოგადოებამ შეძლო. საზოგადოებას აუცილებლად დაუგროვდა ეს მუხტი, უკვე ნეგატიური მუხტი და ეს ნეგატიური მუხტი არ გროვდება ვინმეს მიმართ, გროვდება ზუსტად რომ ხელისუფლების წინააღმდეგ. ძალიან ბევრჯერ აღნიშნეთ, რომ 2000 აი მომდენო საპარლამენტო, საპრეზიდენტო არჩევნებზე ალბათ უფრო ბევრი მეტი კითხვის ნიშანი იქნება, საპარლამენტო არჩევნებზე ყველოდებით ცვლილებას. თქვენ როგორ ხედავთ, ბატონო, და რეალურად რამდენად შეიძლება ცვლილება დადგეს აი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე? კიდე ერთხელ ამბობ, მოდით ესე ვთქვათ, სულ იქნება ისეთი ხელშემშლელი ფაქტორები, როგორც არის ფული, ხელისუფლების ძალაუფლების ტოლვა, ძალაუფლების შენარჩუნება, ეს არ გაქრება და ძალიან ძნელია ახლა წარმოიდგინო სურათი, რომ ამის გარეშე იქნება საერთოდ ქვეყანა და პოლიტიკური სპექტრი. ამიტომ მე პირადად მე არ მჩვევია საერთოდ არ ვაპირებ იმის გამო, რომ დავუშვათ პოლიტიკაში ვარ და არჩევნები ახლოვდება, ენა მოჩლექით ვესაუბრო თუ გნებავთ მთელ მოსახლეობას.
დიახ, პასუხისგებლობა, თავი ყოველას თავის წილი პასუხისგებლობა და თავისი შესაძლებლობები აქვს, რა შეუძლია ამ საქმეში შეიტანოს. ამ საქმეში კონტრაქტი თანამშრომლობის პოლიტიკოსებსა და ამომრჩევლებს შორის იმაში მდგომარეობს, რომ მოხალხეობა, მოქალაქეებმა, ამომრჩევლებმა უნდა იაქტიურონ და ყოველდღიურ რეჟიმში ფაქტიურად ყოველგვარი ხა დაძაბულობის გარეშე უნდა ადევნოს თვალი და აკეთოს დასკვნები, რატო უნდა მიცეს ხმა ან ერთძალას, ან მეორე ძალას. თუ ეს ხელისუფლება ასრულებს მოსახლეობის დაკვეთას, არ მომცეს მე ხმა, არა, ნამდვილად არ დამემართება არავითარი რაღაცა ტრაგიკული, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში არ ჩავარდები, თუ ეხლა არ ამირჩევენ, არავითარი პრობლემა არ არის. 49 წლის გასაკამდე პოლიტიკაში არ წავსულვარ და რაღაც დისკომფორტი არ მიგზვნია, ეს ჩემი თვითმიზანი არ არის. უბრალოდ მე შენების მოძრაობას ამ შემთხვევაში აქვს პრეტენზია, რომ მას შეუძლია სხვაგვარად მართოს პროცესები. მას შეუძლია თავისი რაღაც წული შეიტანოს პოლიტიკურ ასპექტში და აი როცა მე ამას ვამბობ, დავაკონკრეტებ ყოველგვარი მიკიბულ მოკიბულის გარეშე. ჩვენი პოტენციური ჯერ არ არის ოფიციალურად გამოცხადებული, მაგრამ საპრეზიდენტო კანდიდატი ჩემის აზრით არის ზუსტად ის ერთ-ერთი იმ თვისებების მატარებელი, რომელზეც დაკვეთა განაცხადა ამ კლევაში მოსახლეობამ. გაწონასწორებული ზეპარტიული, რომელიც არ შეწირავს, ასე ვთქვათ, ყველაფერს, არიქა ხა 4 წლის შემდეგ იქნებ როგორ მე აგვირჩიოს ხალხმა და ყველაფერ დათმობაზე წავალთო, ეს არ არის საქმე. როცა მიდიხარ ხელისუფლებაში, უნდა იყო მზადრო შეიძლება არაგირჩიონ და არ იყოს 4 წელი რეფორმების შედეგების დადგომას, იმდენად ძიმე სიტუაციაში ვარ ჩვენ. არ ეყოფა ნამდვილად, მაგრამ უნდა იყოს იმისთვის, რომ წახვიდე და თუკი შე ხელისუფლების სავაზის გარეშე ვერძლებ, ვერ არსებობ, არ აირჩიოთ ძვირფასო ამომრჩევლობა, ეგ არის გამოსავალი. მე პირადად რომ დავჩი, ასე ვთქვათ, იმ თანამდებობის გარეშე, არავის არ ვნახევარ დეპრესიაში და არავის არ ვნახევარ აგონიაში და ისტერიკაში. არა, არც არავინ არ მილანძღია, არც არავინ მიკრიტიკებია. ბოდიშ ვიხდი, მაგრამ ეხლა ამ ქალაქში ძალიან კარგად ვიცი რა ფასეულობები ფიგურებს და ძალიან კარგად გამიგებს არა მარტო ქუთაისელი, ნებისმიერი ამომრჩეველი. უპრობლემო შემეძლო გიორგი მარგველაშვილის ლანძღვით ქართულოცნებაში კიდევ უფრო წინ წავსულიყავ. რაც მოხდა არაერთ შემთხვევაში, მე მასთან ვითანამშრომლე 8-ნახევარი, ასე ვთქვათ, ამ თანამშრომლების შემდეგ დავჩი, ასე ვთქვათ, რაიმე ალტერნატივის გარეშე. ეხლა ანუ პროფესიონალიზმი აღარ ამას ვერ ამერებს. ტონია რომ წინ წაიწევენ ძალიან ისეთი. ეხლა ძველი ქართული ოსტების დეპუტატების და პოლიტიკოსების უმეტესობა თავისი ადგილის ან შენარჩუნებას, ან გამყარებას ახერხებენ ჯერჯერობით ერთადერთ თემაზე კონსოლიდირებით, ეს არის პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, თუნდაც აი ეს თუ მე შეძლო უკაცრავად როგორმე მოძებნდი თემას, რომ რაღაც გამეკრიტიკებია და კულუარულად მაინც გავაკეთებდი, ხო? აი ეს არ არის თემა, ეს არ არის საქმე ამის თქმა მინდა. ან იმის თქმა მინდა, რომ რა ტიპის პრეზიდენტი უნდა ავირჩიოთ ახლა. შემდეგ უკვე იქნება საპარლამენტო არჩევნები. კრიტერიუმები, როგორი პოლიტიკოსები გვინდა? თუკი მართლა ვერძლებ ამ თანამდებობის გარეშე, ყველაფერზე წახვა. იმიტომ რომ შენ უკვე გასახანე, შენ თავს ვერ ხედავ იმ სკამის გარეშე. კი ბატონო, რა ტიპის პრეზიდენტი უნდა ავირჩიოთ ახლა? აი ბატონო, მაუდა ამ შენების მოძრაობის სავარაუდო კანდიდატებს ისაუბრა. ბატონო, დაცოთ თქვენ თავის ჯერ საუბარია ამაზე და თქვენ საერთო კანდიდატს გაერთიანებულ ოპოზიციას. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ არ არსებობს მეტნაკლებად სერიოზული ოპოზიციური ძალა საქართველოში, რომელიც კონსულტაციებს, თქვათ, შიდა გუნდურ კონსულტაციებს არ გადიოდეს უკვე, თქვათ, ამ დროისთვის, იმისათვის თუ ვინ იქნება, თქვათ, ოქტომბრის მესამე კვირას უკვე მათი პარტიის წარმომადგენელი ამ პრეზიდენტო, რა თქმა უნდა, ბოლაში. მე ვთქვი, რომ ადამიანების და მოსახლეობის დაკვეთა არის აბსოლუტურად სხვა, ამას გვიჩვენებს სხვათა შორის ერთი რამეც ამ კვლევაში, ერთ რამესაც გვიჩვენებს ეს კვლევა, რომ თქვა დავით ბაქრაძის შემდეგ ის სარეიტინგო განაწილება წლად და მოქმედ პრეზიდენტს, ხო? ანუ ფაქტურად პოლიტიკურ ანალიზს თუ გავაკეთებთ, ნუ რა თქმა უნდა არ ვეთანხმები, თქვა მე ხარწუჩი მართველ ძალას, მაგრამ როგორც პოლიტიკოსი ძალიან სუსტი აღმოჩნდა, თქვა გიორგი მარგველაშვილი, იმიტომ რომ მეტი პრინციპულობა შეეძლო რიგ საკითხების დროს გამოეჩინა და ძალიან სერიოზული შეცდომები აქვს და დაშვებული და აი ძირითადად აი მე ვთვლი, რომ ალბათ მოსახლეობის დობა მოიპოვა, თუმდაც
იმითინ, რომ თქვა თილობდა თქვა პოლიტიკურ ოპონენტებს, მაგრამ ეს პოლიტიკური ოპონენტები იპოვა, ესე რომ ვთქვათ, ხელისუფლებაში, იმ გუნდში, რომელმა გუნდმაც მას გაამარჯვებია არჩევნებში, ძალიან პარადოქსები სავსე ქვეყანაში ცხოვრობთ, პარადოქსები სავსე ქვეყანაში ცხოვრობთ, ეხლა ამ წუთში და გამოდის რომ აი რა გამოდის? რა გამოდის? ხო მიუხედავად იმისა, თქვათ ოპოზიციის კრიტიკას რო იმს თქვათ ისმენდა გიორგი მარგარიშვილი თუ ხელისუფლების კრიტიკის ქარცეცხლის ქვეშ რომ იყო რატომ აქვს აი მოდი მეც თუ დაგისვამ თქვენ მაკითხოს და საზოგადოებას არა საზოგადოება არა პასუხსარველი მიხვდით ხო რიტორიკული კითხვა არის აბსოლუტურად იმიტომ რომ აი გამოდის ესე რომ თქვათ ადამიანთან რომელიც ქარცეცხლი გამოიარა ამ ხელისუფლებიდან ლანძღვის მეტი არაფერი არ დაიმსახურა ეს ადამიანი არის მოსახლეობისთვის რეიტინგული. რატომ? იმიტომ რომ ის რაღაც წინააღმდეგობას ცდილობდა გარემოულად მაინც რომ გაეწია ხელისუფლებისთვის და სამეუბნებით ბატონო. არა, ჩვენთან არსებულ გეუბნებით რომ რა თქმა უნდა ჩვენთვის არა მარტო ის დღევანდელი დღე, როდესაც აირამ გამოაცხადა თქვას ის შედეგები და თქვათ ეს ხო ჩვენთვის აღმოჩენა არ ყოფილა დავით ბაქრაძე ზუსტად იმიტომაც არის ჩვენი პარტიის ლიდერი, რომ ის არის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული პოლიტიკოსი საქართველოში და ეხლა ამ წუთში ცხელგულზე თქვათ თუ კი რომელიმე ევროპულ საქართველოს წარმომადგენელს ნებისმიერ თქვათ ნებისმიერ დონეზე ვისაც არ უნდა გამოკითხოთ როგორც მოსახლეობის უმრავლესობა თქვათ ითხოვს და ხედავს მასში მომავალ პრეზიდენტს ისეთი შეიძლება და ისეთი განწყობაა ჩვენთანაც პარტიაში მაგრამ ეს კონსულტაციები მაინც გრძელდება და პარტიისთვის რაც იქნება და მოსახლეობისთვის საქართველოსთვის რაც უფრო მეტი მომგებიანი და სასარგებლო პოზიცია იქნება რა თქმა უნდა იმ პოზიციაზე მოკლედ და დავასრულოთ აი თუნდაც თქვენ როგორ ფიქრობთ მოქმედი პრეზიდენტის რეიტინგი რატო არის აი ეს რაც არის ხო ამ წუთში ყოველ შემთხვევაში დაკვეთა რაც არის ქართული მოსახლეობის არის სხვა ტიპის პოლიტიკოსზე დაკვეთა ასეა თუ ისეა ეს უკვე დასრულებული ეპოქა ჩვენ მეგონი უფრო და უფრო მეტად უნდა მივეჩვიოთ მომავალზე და ხვალინდელ დღეზე საუბარს გულწრფელად ვფიქრობ რომ ნამდვილად ქართულ მოსახლეობას ახლა ძალიან დიდი სიღრმისეული ანალიზი ჩემი მხრიდან არ ჭირდება რა ხდება ქვეყანაში და კარგად არ გუბარებით ცუდად. თქვათ იგივე შესაძლებლობას ბატონო და თუსაც ვკითხე რომ ერთი კანდიდატი ყავდეს ოპოზიციას ჩვენ ქართულოზა ყველა მიცის და ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია მეც მითხო დავაყოლე ესეთ ტერმინი რომ პირობითად ასე ვთქვათ ამ ეტაპზე პოტენციური საპრეზიდენტო კანდიდატი დავით უსუფაშვილი იმიტომ რომ ჩვენ საქმეს ვაყენებთ პარტიაზე მაღლა. სახელმწიფო ინტერესები ბევრად მაღლა დგას პარტიული ინტერესებზე. თუ კი იქნება საჭიროება და ჩაითვლება რომ არის სხვა უფრო იმ კრიტერიუმების შესაბამისი, რომელიც ნამდვილად ემთხვევა რაცა ჩვენ გვიფიქრია და რა ადამიანების გაერთიანებას ყალიბდებით როგორც პარტია, აი ნამდვილად ერთ-ერთი არის თანხმედრაში თუ იქნება უკეთესი ალტერნატივა, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს გვერდზე გადავწევთ ვიწრო პარტიულ ინტერესებს, მაგრამ ძალიან საინტერესო პროცესები გოლოდება მოკლედ. კიდევ ერთხელ ამბობ, თავი არის როგორი პოლიტიკის და პოლიტიკოსების დაკვეთა მოდის ამ კლევის შედეგად. მადლობთ დღესთვის უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ როგორც უკვე გითხარით, მეორე ბლოკი დღეს არ გვექნება ჩვენ ბოლო წუთამდე, აი თითქმის 1 საათით არისო გადაცემის დაწყებამდე სამწუხაროდ გავარკვიეთ, რომ ხელისუფლების ვერცერთი წარმომადგენელი დღეს გადაცემა შესაძლებლობას ვერ ახერხებ და ალდო გოგლიჩიძე დავით გოგისმანიძე გახლავთ გადაცემის სტუმრები ინტერაქტივის შედეგები ნახოთ გადაცემის ბოლოს. ნიკოლ თუარა ხელისუფლების რეიტინგმა მაყურებლის 37%-მა ჩათვალა რომ იკლონდობა ხელისუფლების მიმართ 67%-ის მოსაზრება კი არის განსხვავებული. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ბატონ დათესავაძე ინტერაქტივი ზეგიმება. ეს ვერაფერს ვერ ეთქვი, ისიც მაყურებელია. მაგრამ ის სამსახურია მისი. მან უნდა უყუროს ამ განაცემას და ხელისუფლების სასარგებლოდ უნდა განახორციელოს ზარი. ამისთვის ღებულობს თვითმართველობიდან, ესე რომ ვთქვათ, ანაზღაურებას ყოველთვიურად. კარგით, მადლობა კიდევ ერთხელ და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ მომავალ ოთხშაბათ ჩავხვდებით ნახვამდის.